იუსტიციის სახლში კომუნალურ სერვისებზე მიმდინარე წელს მოქალაქეთა მიმართვიანობა თითქმის ორჯერ არის გაზრდილი. იუსტიციის სახლში ელექტროენერგიის, ბუნებრივი, აირისა და წყალმომარაგების სერვისებით 2022 წელს 74418-მა მოქალაქემ ისარგებლა. 6 სექტემბერს იუსტიციის სახლის თავმჯდომარემ, სემეკ-ის თავმჯდომარეს უმასპინძლა იუსტიციის სახლში მოქალაქეებს შეუძლიათ ისარგებლონ ელექტროენერგიის, ბუნებრივი, აირისა და წყალმომარაგების სერვისებით. იუსტიციის სახსა და სემეკ შორის თანამშრომლობა საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს, რომლის ფარგლებშიც მოსახლეობას აქვს ენერგოსექტორში მომუშავე ყველა კომპანიის სერვისის მიღების შესაძლებლობა, როგორც ყველა იუსტიციის სახლის ფილიალში, ასევე მობილური იუსტიციის სახლებში, შესაბამისად რეგიონებში ადგილზე. ამ თანამშრომლობის ფარგლებში ბოლო წლის განმავლობაში გაორმაგებული არის მომართვიანობა და ეს სერვისი მოსახლეობის მოთხოვნის შესაბამისად დაინერგა. სემეკსა და იუსტიციის სახლს შორის მჭიდრო თანამშრომლობა გრძელდება. ის ერთობლივი სერვისი, რომელიც ჩვენ დავნერგეთ, გამოდგა ძალიან პრაქტიკული და შედეგიანი და მოქალაქეთ ძალიან მარტივად იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალში შეუძლიათ 15-მდე სხვადასხვა კომუნალური სერვისით ისარგებლონ. ჩვენ დღეს ვნახეთ პრაქტიკულად ეს სერვისები, შევამოწმეთ რამდენად კარგად მუშაობს.